უკაცრავად მეუბნები არობ სტუმარი მოვიდა დაგვიანებული სტუმარი შემოგვიერთება და დავიწყოთ. Eta sa saulis gadavirie, ai ziva amaskvia, ketili iqo chemi pekhi, padaratani. Eta es ra silamazebia, rogor khar? Kargat. Ekhla upro kargat chero dagina. Martla, teda ra kargia. Es ese gadatseuli ratoa. Upro tavisuplo droix, relax. A, relax. Chemile upro gadagitsema, da uchagedzin. Radamadzinebs, radamadzinebs. Gadatsemis shemde gamakroleb, kho? Tkhmaunda, rogorc isule. Modi momitatse. Ai popularuli rodis gaxtebi. Momitatse, ar. Jajadidze gaitatses. Modi gadavidet studiashi. Gadavidet. Modi შეუერთეთ ჩვენს მეგობრებს, მაგრამ სანამ შეუერთებოდეთ, მე მინდა ცეკვით შევიდეთ სტუდიაში. Მუსიკა სტუდიაში! Მოდი! Ეტა რა ლამაზი ფესატლებია! Rat se coacțodnia, gavgiști. Esi o cețhlovani cecoa. TikTok is diva asta. Vinda garkva diva. Anu mi arda mirkvams chemtvis es saheli. Zustad amaze ghiziandebian chemi heiterebi TikTok zero. An diva aghizianebt es sitqva. Mi arda mirkvams mero davregistrirdi TikTok ze. Mashin davirkvi tata blondi. Da, anu chem tavs. Es blondi raga iqo. Ata kera. Anu TikTok-is mtavari kera gogo midoda ro qopili. Aha. Magram shemdeg chemi gulshematkivrebi, chemi gamomtserebi gadaqvites ro anu kartul TikTok-s ro gadaxedes. Ratomgats sherchies es saheli chemtvis TikTok-is diva. Dghesdgheobit 60 millionze meti nakhva aks an chemi TikTok-is divas hashtags. Da, რა ვიცი, მე შევიფერე უკვე, ნელა-ნელა შევიფერე. Ამიტომაც გლანძღეს და გლანძღეს კარგად. კი, და ეს ძალიან დამეხმარა სხვათაშორის იმაში, რომ ანუ უფრო მეტი გამომწერი დამემატა TikTok-ზე, Instagram-ზეც და რა. მომიყევი რა, როგორ გლანძღავდნენ. ვერ მოყვები, ხო? არა, ისეთი სიტყვებით გლანძღავ ხანდახან, ეხლა შენ გადაცემას ნამდვილად ვერ ვაკადრებ. პირველივე ვიდეო ფორიუზე გამივარდა რა, ესე ვთქვა, პირველივე ვიდეო მოხდა ფორიუზე, გავგიჟდი მეთქი რა ხდება და პირველივე ვიდეოზე გამიწერეს ფორიუ რა არის, გაითვალისწინე, მე ვარ ბებერი. ხო, ფორიუ არის, ანუ ვიდეოს აკეთებს რეკომენდაციებში და ბევრ ადამიანს შეუძლია რომ ნახოს. აჰა. Da, mașina არ მყავდა საერთოდ გამომწერები, ნული გამომწერი და უცფად ვიდეოს ეგრევე ძალიან დიდ ნახვებში და პირველი კომენტარი იყო ანუ რა მახინჯი ხარ, ანუ პირველი და ვაიმე, მეთქი ეს რა ეს, ნუ თუ მე დამიწერეს როგორ მაკადრეს, ეს იყო 2 წლის უკან. მოკლედ 1-2 კვირა დავრეგისტრირდი TikTok-ზე. დავრეგისტრირდი და გავგიჟდი. დღე და ღამე ვუყურებ ვიდეოებს. კი, დამოკიდებულებას იწვევს ნამდვილად. კი, ძალიან, მაგრამ ყველაზე მეტად მაოცებდა და მაგიჟებდა ეს მლანძღველი და აი ის ადამიანები, რომ იგინებოდნენ აგრესორები. აი სულ მაინტერესებდა, სხვათაშორის მე ჩემი ვერსია მაგ ამ აგრესიაზე, იმიტომ რომ ზოგიერთ ადამიანს უნდა რომ დაიხარჯოს რაღაცა, მაგრამ აქ ძალიან იყო. Tata, შენი კონტენტი რა იყო? Რა არის დღეს? Შენი კონტენტი არის ცეკვა.
ეს მიმართულება მაქვს? კი, ეს მიმართულება მაქვს. იცი ცეკვა? ქართულ დარდიმანდულ მუსიკებზე ოღონდ, ანუ არის ტრენდები ხო TikTok-ზე, ვიღებ ძალიან იშვიათად, მაგრამ ვიღებ, მაგრამ უფრო ქართულ დარდიმანდულ მუსიკებზე, იმიტომ რომ რაც შევაწყვე, ძალიან დიდ ნახვებს მიწერდა. ანუ თუ ტრენდზე გადავიღებდი მუსიკას და 10000 ნახვა ქონდა, ქართულ მუსიკებზე 300000 ნახვა ქონდა და მეთქი რატომაც არა. ჩემი გამომწერი ხარ? Aba, ცოტა ხანია დავრეგისტრირდიო. Mă rog, roa scrollere, ვერ ნახე, მაგრამ დღეიდან რა თქმა უნდა, გამომწერი ვარ, შენი. Რა ქვია იმას? ორიუში. ორიუზე არ მინახავს. Და რატო არ გამომიწერე? წუხელი მაინც გამოგეთხავს. Და რატო არ მომძებნე? ხო და აი მაგდენი ვერ მოვიფიქრე, მაგრამ დღეიდან შენი ერთგული გამომწერი ვარ. Da, specialurat vagizianeb khome mere haterebs da es upro magal nakhots miqers da nu moqlet. Midi aba hateri ra ari? Anu TikTok-i iqopa or natsilat. Haterebi egre tsodebuli adamianeb romlis tsut kommentarebs tseren zuhts ese vtkvat da fanebi, anu sheni gamotserebi da gulshematkivrebi. Magram itsi ra ara unda dagitsero ert tsudi kommentari. Ara, shengan meçqineba. Kargi, kargi, ar dagitser. Es utskhosgan feikebidan ar mtsqis. Kho, rotsa adamias vitsu. A, namdvilebi ari tseri. Ara, ratkmaunda, pishi qvela vaime rogor miqvarkhar hai hu imara, ise ki.